Mactikomi Energopro Georgia, Tav Urban Sakartvelo, BGO Jgupi, EPAM Systems, ეს არასრული ჩამონათვალია იმ top 10 კომპანიის, სადაც მიმდინარე წლის მესამე კვარტალში ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია ჩაიდო. Saksatis მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით, მესამე კვარტალში საქართველოში სულ 745 მილიონი დოლარის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები განხორციელდა, რაც 2021 წლის ანალოგიური პერიოდის დაზუსტებულ მონაცემებზე ორჯერ მეტია. Რაც შეეხება მთლიანი 9 თვის შედეგებს, FDI-ის ზომა 1.67 მეასედი მილიარდი დოლარი იყო, რაც წინა წელთან შედარებით 101%-ით მეტია. Აღსანიშნია, რომ top 10 ინვესტორი კომპანიის რეიტინგში, სადაც ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია ჩაიდო, პირველად გვხვდება EPAM Systems Georgia, როგორც ახალი ინვესტორი. EPAM Systems-ი საერთაშორისო IT კომპანია, რომელიც საქართველოში 2020 წელს შემოვიდა. Კომპანია ქვეყანაში გასულ წელს საშუალოდ 319 ადამიანს ასაქმებდა და 35 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო. Რაც შეეხება ქვეყნებს, საიდანაც ყველაზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა მესამე კვარტალში, საქსადის წინასწარი მონაცემებით პირველ ადგილზეა ესპანეთი 166 მილიონი დოლარით. Მეორე ადგილზეა გაერთიანებული სამეფო, საიდანაც 123 მილიონ დოლარამდე ინვესტიცია შემოვიდა, ხოლო მესამეზეა ირლანდია 120 მილიონი დოლარის ინვესტიციით. ესპანეთიდან განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ძირითადად დაკავშირებული არის უძრავი ქონების სექტორთან. Გაერთიანებულ სამეფოდან განხორციელებული ინვესტიციები დაკავშირებულია ძირითადად საფინანსო საქმიანობის სექტორთან. Რაც შეეხება ირლანდიას, აქ ძირითადად საქმე გვაქვს ხელოვნების, გართობის და დასვენების სექტორთან, რომელშიც შედის ასევე აზარტულ და ფულზე თამაშებთან დაკავშირებული საქმიანობის სექტორი. Saksadis angarishis damushavebisas Ruset-Ukrainis omis fonze sakartveloshi gazrdili rusi migrantebis gatvaristinebit quratgeba mevaktsiat Rusetis tsils FDI-shi. Tsili arts ise magalia, magram rogorc ritskhobidan chans mesame kvartalshi Rusetidan 41.8 milioni dollari shemovida, rats tsina tslis analogiur periodtan shedarebit 122%-it metia. Რაც შეეხება სექტორებს, სადაც ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია ჩაიდო მესამე კვარტალში, ლიდერია უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობების სექტორი, სადაც 265.3 მილიონი დოლარის ინვესტიცია შემოვიდა, რაც მთლიანი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების თითქმის 36%-ია. აღსანიშნია, რომ შარშან ჯამურად 110 მილიონი დოლარი ჩაიდო ამ სექტორში, წელს კი მხოლოდ მესამე კვარტალში ორჯერ მეტი ვიდრე 2021 წელს. Რა იყო უძრავ ქონებაში ინვესტირების ზრდის მთავარი მიზეზი? ეს კითხვა გადაცემა ანალიტიკის ეთერში წამყვანმა ელენე კვანჭილაშვილმა გოგიტა თოდრაძეს დაუსვა. Უძრავი ქონების ყიდვა გაყიდვასთან და მასთან დაკავშირებულ ოპერაციებთან დაკავშირებულია ამ კომპანიების საქმიანობა. ანუ შეიძლება იყოს გაქირავება, როგორც საცხოვრებელი, ისე არასაცხოვრებელი მიზნებისთვის. Და რაც შეეხება ინვესტიციების ზრდის მიზეზს, აღნიშნულ სექტორში ეს იყო რამდენიმე მსხვილი კომპანიის მიერ სესხის აღება არარეზიდენტიდან, რაც გახდა ინვესტიციების გაზრდის ერთ-ერთი მიზეზი. Top საინვესტიციო სექტორებს შორის მეორე ადგილზეა საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობების სექტორი 159 მილიონი ამერიკული დოლარით, ხოლო მესამეზეა ხელოვნების, გართობის და დასვენების სექტორი 143 მილიონი დოლარით. Რაც შეეხება დარგებს, სადაც ყველაზე ნაკლები პირდაპირი უცხოური ინვესტიცია განხორციელდა, ლიდერია ჯანდაცვის სექტორი, სადაც მესამე კვარტალში მხოლოდ 4 მილიონამდე დოლარის უცხოური ინვესტიცია ჩაიდო. Სამწუხაროდ, კარგი არაფერი ხდებოდა მესამე კვარტალში ენერგეტიკაშიც, სადაც სულ 10 მილიონამდე დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. წერტილი.